გურჯაანის ბავშვთა საფეხბურთო გუნდი კახეთის პირველობისთვის ემზადება. მთავარი მწვრთნელის ნოდარ ბოხაშვილის განმარტებით წლევანდელი გათამაშება მათთვის ერთგვარი გამოცდა იქნება, ვინაიდან ნორჩი ალაზანი შარშანდელი წლის გამარჯვებულია და ჩემპიონის რანგში გუნდს პირველად უწევს ტიტულის დაცვა. ვემზადებით კახეთის ჩემპიონატი ვეწყება ერთი 10 დღეში დაიწყება. ხო და იმისთვის ვემზადებით. ბავშვები სრული ტემპით არიან მოსული სულ ყველა და უნდა ჩავერთოთ კახეთის ჩემპიონატზე. ეს მარტო ჩვენი გუნდი არა, რა თქმა უნდა, კიდევ ოთხი გუნდი, სხვა გუნდი, სხვა წლოვანების ბავშვები ჩაერთვებიან, სულ მთლიანად ხუთი გუნდი ვიასპარესებთ ჩვენი გურჯაანიდან, რომლებიც მართლა ყველა კარგი გუნდები არიან. ეს ამ გუნდი, ჩემი გუნდი ჩათვლით. შარშან პირველ მოგახსენებთ, რომ პირველი ადგილი ავიღეთ შარშან. წელსაც ვემზადებით, რომ პირველი ადგილი ავიღოთ. 6 წელია დავდივარ და მინდა რომ ფეხბურთელი გამოვიდე. წინა წელს ჩვენ დავიკავეთ პირველი ადგილი და ეხლაც გვინდა რომ დავიკავოთ პირველი ადგილი, ავიღოთ ტიტული და მინდა რომ გამოვიდე ფეხბურთელი.